პროფესიულ საქმიანობაში ხელისშეშლისა და ინფორმაციის შეზღუდვის წინააღმდეგ ქუთაისელმა ჟურნალისტებმა ქალაქის თვითმმართველობის შენობის წინ აქცია სახელწოდებით თავისუფალი მედია შეზღუდვების გარეშე გამართეს. ჟურნალისტების თქმით ბოლო პერიოდში მათ არ ეძლევათ საშუალება დაესწრონ საკრებულოს სხდომებსა და თავისუფლად გადაადგილდნენ მერიის შენობაში. აღნიშნული პრობლემის აღმოფხვრის მოთხოვნით ჟურნალისტებმა ხელმოწერებით შეადროვეს და ქუთაისის მერიაში დატოვეს. ქუთაისში საკრებულოს სხდომაზე მუშაობის პრობლემა ამას წინათ მეცხრე არხსაც შეერქმა დაცვის თანამშრომლებმა ჩვენი ოპერატორის შენობაში არ შეუშვეს. პრესამსახურმა მეცხრე არხის ქუთაისის ბიუროს რეპორტიორს განუცხადა, რომ საკრებულოს საჯარო სხდომების დასაშუქებლად წინასწარი შეთანხმებაა საჭირო. ესე იგი პრობლემა არ არის მერიის შენობაში ჟურნალისტის შემოსვლა, ეგ არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს. როგორც შემოდიოდნენ საშუით და პრესამსახურთან შეთანხმებით, ისე გაგრძელდება. იმას, რომ ჟურნალისტებს არ გვეძლევა საშუალება მერიის შენობაში გადავადგილდეთ, ელემენტარული საკრებულო, რომელიც ღია არის ყველა მოქალაქისათვის, ჟურნალისტებს არ გვეძლევა უფლება, რომ გავაშუქოთ. საქართველოს ახალგაზრდა ევროპისტთა ასოციაციის სამართლებრივი მედიის სამართლები დაცვის ცენტრი სოლიდარობას უცხადებს ჟურნალისტებს, მათ ხელი არ უნდა ეშლებოდეთ პროფესიულ საქმიანობაში.